სკოლაში მოვედი და ერე ვთქვა. ამოდავლიოთ მეგობრებო. ცოტა წავიდე. ოჭუნიები მოვიდნენ. შეგინაჩალე ბიჭო. აბაი გამიგიმე. ჯაო მეგობრებო, ჩვენ ვართ სპონტანური კლასი და დღეს გადავწყვიტეთ რომ უბრალოდ მოსულიყავით და დაგველია. მეოთხე? დაახლოებით. თქვით და მოვედით თქვით და მოვედით, აი ამდენად სპონტანური კლასი ვართ და მანამდე მეხუთე გაკვეთილზე, კი არა და მეექვსე გაკვეთილზე. ხო, მეექვსე გაკვეთილზე ელენე და ნინი წამოვიდნენ და დასუფთავების ისტორიას თავად ელენე გიამბობთ. ეს საქავრომა ხალხო ტურისტული ადგილია, რომელსაც ჭირდება ხშირი დასუფთავება. ასე რომ მე და ნინი ამოვედით, თუ შეიძლება კადრში გამომიჩნეთ ეს რა არის მეგობრებო, ეს ჩვენ დავანდით მართალია, მაგრამ რა ვქნათ ეხა ვერ გავექეცით ვერაფერს, აქ ბუნება ხო არ გადავყრიდით გარეთ. ჩვენ მივმართეთ ძალიან დიდ ტექნოლოგიას, როგორც ჩვენი ძვირფასი არ დაყაროთ ნაგავი. როგორც ჩვენი მიდია იტყვა, ჩვენ ძალიან დიდი ტექნოლოგია გამოვიყენეთ ამაში და ჩვენ გამოვიყენეთ პოლისტილო, კი არა და პოლის ჯოხი ნაგვის ასაღებად. თქვენ აზრით როგორ მოხდა ეს ყველაფერი ძალიან მაინტერესებს. ქალბატონო გიდა. მე ძალიან შოკში ვარ. მე მაგ რა ლამაზი. პოლის ჯოხი როგორ დაიღო ნაგავი. ნაგავს გააჩნია როგორ იქნებოდა, მაგრამ აი და ელენე ეს პოლის ჯოხით ვერ ავიღებ. პირი გააღებ ნაგვის და შეისრულა ნინე მე. აუ, არაზე მიკეთებე. ყველაფერი არ გამესვი. ერთი გაიღიმეთ. გაიღიმეთ თქო მაჭარაშვილო. ლიკუ და შევამხედე. ნინი გაიღიმე. 1 2 3 გაიღიმეთ. რამდენი დალია? შევიხნოსე. ჯერ არ დავუბრუნდი. ახლა კამერები ცუდი შევიყნოსე უბრალოდ. აი ამის ცუდი შევიყნოსე. მე სხვა რამე ვეფიქრე. როგორ მიხვდება და დაკოვე. მე შენ თვალებიდან მივხვდი რაც იგულისხმება, იმიტომ რომ თვალებში გაწერია ლანა ყველაფერი. არა, შუზე არა წერია. არ ჩუქი არ უჩვენს. არა წერია. შუბზე უფრო შენ ხო? შუბზე მე ერთხელ მითხრეს, შენ შუბლი ნიკოფსიდან დარბანდამდე არის გადაჭიმულია. ამას დიდი კომპლიმენტი მე ჩემს ცხოვრებაში არ მივიღე. ერთმანეთსა შემოეჭდნენ. ვარცახლეში და სპაგეთაგა და ბაგები მიაძო. შენია? ოღონდ თუ კონიაკი არ არის. შენ მის შეურაცხყოფას მაყენებ. მე ინფლუენსერი საერთოდ არა ვარ, მე ვარ ის, რაც ვარ რეალობაში. ისე რომ განვადიდოთ მეგობრებო ჩვენი რეალური მე. ჩვენი რეალური არსებობა. რამდენი დალიე? როგორც ყაველა შუმაბრძანა, თავარია ასა. თავარია ასა მეგობრებო. მე ამას დიდი ფილოსოფია ჩემ ცხოვრებაში არ მსმენია. თავარია ფიგურულად ვიცურავოთ და თქვათ ასა. ავტორი ტერიტორია. ავტორი ტერიტორიული ავტონომიური ტერიტორია და ტერიტორი ტერიტორი. თამაშობთ, ეხლა ჩვენ თამაშობთ ესეთ რაღაცას. ერთი სიტყვით ან ერთი მოქმედებით უნდა გამოვისწროთ ჩვენი კლასელი. კლასელი გამოსწორდით ერთი სიტყვით ან მოქმედებით. მე რატო? ჩვენ დაიწყებთ, მიდე. ეს უნდა გააკეთო და არა მე რაპოჩი. პოლიციელი გოგო. ისე. დაიჯერთ და ახლოს ნუ ვინ არის მეგობრებო? შავაძე! გურამი? აუ, ათიძია უკვე შუბიტიძე. მე კი მოწმინდა მთელი სკოლა, შეგიძლია დაждდეთ. ესე იგი, აქეთ იღებთ ვიდეოს რა. და ლანა. არა. მე ვიდეოს ვიღებ. და ესე. მე უნდა გავიკეთე. აა, გიორგი გაგატიშვილი, ხო? აუ, ხო, ბაზ. მე რომ აქ გადაწეული ახლა თვაზე მაგიტო ამბავ? რა ვშეხარ ლომსაძე? ნათია. ხო. აუ არა, გოგო, ეგრე შვება, მაგრამ ანუ არა მე უფრო სხვა რამეს ვიტყოდი. ნანა, ჩინელივით რატო ფიქრობ? თუ ეგ თვალები ეგრე რატო გაქვს? კაი. მავიფიქრე. აა, მარტივია. მე მავიფიქრე. აი, მე დავინახე. ხომ. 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 ნებისმიერ მოსაჭი. სახელაც კი. ანუ ლიკ უნდა მიკითხა, შექმენი აზრით სიყვარული დაფრინავსო? თუ ბაბია კი. In the year as well. Really enjoyed that song. You can კაი, კაი. რომელი საათია? გაბატონო. არ მესმის. და მესმის ყურზე და რო დადო დასატენი ყოლსელანი როგორ. ანუ მიდალია წერა ისევ მართლობს გულში დარია შეხარ ჩემი ოცნება არა, ამის წერა. მითხარ სად ხარ? მე ბეტავი წამომდევი გენას მანდრე წადი სად გაქვს სახლი? ჩემნაირად ვიცი არ დის არ ეყვარები გადავიდეს იმ მომენტზე რაც მე. აი და მინდა 99 ხინკალი. ხო. ხო და აუ აჰა. მერე მერე მაშინ გატაროს ჯერ არ უთქვია ბოლომდე. მე არ ვიცი ახალი ანეკდოტები მინი მოგიყვება. არ შეიძლება სადღეგრძელოები რა ფერ გადაგაღებინო არა არა და ვიყავ. თამადა მარბუჭდა სადღეგრძელოების დადაღება ასე რომ ჩვენ მოვუსმენთ. თქვენ ვერა. ცხოვრებაში ერთი ნაბიჯი წინ თქვენს უყვართ. კი. მეორე ჭიქა. მეორე ჭიქა. ელე სადღეგრძელოები გამოელია და უბრალოდ ჭიქებს და უბრალოდ დავლიოთ. ანუ ნანას სოფელი და არა პეტრეს სოფელი, იმიტომ რომ შეითავისება გამოსახულია. ხარაწერია ხო? არა უშავს, ეს არის ლანას საერთოდ არ წახვიდე, ლანა არ წახვიდე, ლანა არ დაგიყირე. ლანა შენი სულ თქვა ჩემთვის ყველაფერია. ლანა, მე მგონი კვდება მეგობრებო, იმიტომ რომ სანამ მოკვდებით ერთი ტრენდი გადავიღოთ, თუში ვინი გულისხმა ვერ გავიგე და ძალიან ფერმკრთალია, ძალიან ფერმკრთალი. არა, არ ვიცი. არ ვიცი, მე შეშფოთებული ვარ. მადება ჩვენ გველის ბევრი მარის სუფთა გამარჯვება ჩვენ გველის ბევრი მარი გველის ბევრი მარი აქ ბინძურმა შენს კანი მოდა მეკავება მათ უჭირს მარტო პრობლემებზე გამკლავება. ია, რომელსაც ზუსტად იგივე ეცვა, შენც ერთ ეცვა. ზუსტად, ანუ ეს დაემთვა. გოგო, ანუ არც მაგას ვერ ჩაიცვათ, ეგრევე წამოვიდეთ ხოლმე. დასწორებული. ხო. ხედავ იღბალი მოაქვს ამას რომ ვიკრიბებით ხალხს განხილვის. ეს აუთფიტი იღბლიანია. კი. ეს ის დღეა, როდესაც დავლიოთ სულ ამბობთ, ანუ სკოლაში რომ მინდოდა ძველი ამბობთ, აუ დავლიოთ ელენა ამბობს, აუ დავლიოთ და ეხა უბრალოდ დავლიოთ სულ ამბობთ და სულ. 60. 61. ძალიან 64-ია ეგრე. ზლედუში. დავლიოთ და მართლა ხვალთ. კი, მაგრამ როცა ამბობთ სულ. ხო, როცა სერიოზულად ამბობთ ხვალთ იმას. მე? და ვერ ვთქვი. ხო, სხვა შორის მოვიდრე. თამაში ხო, ეგ გიყვით. და ლანა. ო, წავიდა! რამე გაეცი და რა დღეშია ხო? ჩვენ ელენე გვეუბნება, რომ ცხოვრებაშია სალახო არ მიყურებიაო რა. ხო, მოძრაობები არ ვიციო. გახვეწები სალახო არ ვიციო და რა დღეშია ხო? არ იცი ხო? რა. წასულია ამათი საქმე, წასულია. მე შენ დაგლოცავ ეხა, ოღონდ ჭიქა არ მაქვს რა. აი ჭიქა. დაგლოცე. შენ დაგლოცე. აგე რანაც შენ დამეხმარება რა. ეგ არის. ტელეფონი დამოცილი. მედალი უნდა გიორგის და მეორე გიორგის გურას. ჯერ ორი ხალხო. წავარდეთ მარტო, იმიტომ რომ მე არ ვიცოდი რომ რაღაც კარტელი უნდა გაჭრა და გაჭრა. გიორგი, რა არის შენი სურვილი? 80 ბუკლი. იგივე. აი ხო, ლიკ უნდა სახში წასვლა უნდა რომ ქართული მეცანოს. ეი, განათება იყო და ჩვენ სწორ ხაზზე დადის ელენე, ხო? კი, ნანა. იმენა სწორი ხაზი იყო. ნელა ვერ გეწევით. როცა ისე ვიღაც აღაყენებ. არა, ლანას ეტყობა რომ არ არის ფარგი. არც მოკიდები არ რაფერი ვაფშე. აი, მოდი ხარ. მოდი ხარ, მოდი ხარ, ძმა, მოდი. მოდი ხარ, აუ, ეს მაღმართზეა, ეხა მართლა? აუ, აღბაცე. ეგ დავწამოთ მე ნახე ლანას ისინი. ვარ დავუსვენო. მარჯვნისაკენ, მეგობრებო, მარჯვნისაკენ გამოდით ეგეთ.